Amin. Sahili tamamıysa da dadıysa da dadıysa sulisa da çöğün tarlar sürekli. Arzdayız. Kuvvetma dağız. Kuvvetma dağız. Hamıda kuz kurtuva. Tavuda. Mamlıda siketen atı arında kuz. Ötü şekil et. Dolaz bir olsa. Revan olacağız. Şimdi yakın boçuklu sene biz kız bir olsa. Şimdi Mart, Martali, Abraham, Mamam Tavis. Sene biz kız bir olsa. Satımı biz. Mamatı sene bulduk. Şimdi Mamam sene biz kız bir olsa. Sağ Mamayı bulduk. Şimdi Abraham'ın რომელიც იწოდება წმინდის მამად იწოდეს ეს წმინდა ეკლესია წმინდა აბრაამს მამონთავას და საოცარია მედოც უშიცი კითხულობი წმინდა ნოქროპლის განმარტებას თუმცა წმინდა იონო ქროპლის საუბრობდა წმინდა აბრაამთან დაკავშირებით ის თან სამდენი თქმული შეემთხვა რამდენი გაჭირება შეემთხვა როგორი დაცხურება გაიარა მან მთელი ცხოვრების განმავლობაში როგორ გამოიცადა მისი სარწმუნოება როგორ იწდებოდა მისი სარწმუნოება და საიდან წამოვიდა, სად წავიდა და წარმოვიდა ყველაზე დიდი გამოსა, რომელიც ღმერთმა აბრაამს ჩაუტარა. წარმოიდგინე ესეთი რაღაც მშობლები ხართ, მეორე, იცი შვილი რა არის, დედაშვილობა იცი, მამაშვილობა იცი, უზებელ წარმოიდგინე და აბრაამს უთხრა ღმერთმა. რომ შვილი რომელიც არეძლებოდა და სიბერეში შეეძინა შვილი, ეს შვილი შემოიწირეო მეო. ანუ საკუთარი შვილი შემოიწირეო და მომიყვანე შვილი და შენ სამსხურო და შემოიწირეო. და როგორც წარმოგიდგენია თქვენ და იონკოპილი ახსნა სამ დამას როგორ მიდის აბრაამის საკუთარი შვილი შეწირა ამას ახსნა საერთოდ მისი აღძიება და პირველ გონე რუტიკო და ამ ყოველთვის იონკოპილი ესწრებოდა და წარმოდგინება მართლა ეს კი უთხრა რომ მოდი აქვე საფთან შემომწირეო შვილი არა მანძილი გაუ მანძილი თავი თაზე ამოდიო ზევით ანუ თავისუფლად წასულიყო დიდ მანძილზე უნდა ეტარებინა და მეორე ზევით უნდა თავზე უნდა შეეწირა ანუ გამხელა ციგონებას კი არა რამდენი უნდა ეფიქრა რომ გზაში ამ ყოველფერი გააკეთებინა შეიძლება თავის მონებთან ერთად წავიდა მე როგორ ეს თის ძილში რომელი როკეს მონები დაანთავისყო ეს ვირი დატოვა საკუთარ შულს აკიდა ეს შეშა რითაც საკუთარი შული უნდა დაეწვა წარმოიდგინე უნდა დაეწვა საკუთარი ძილი მოეყო მე დაეწვა და იონოკოპელს ეს ესე სიტყვის რომ როგორ გეჭირაო ვისთან ახელშიო რომელიცაც შენი შულის მოკლა საყერებდა როგორ არ დაგისკდაო ხელის ვენებიო როგორ არ დასკდაო შენი ეს ხელის ვენებიო რომ ამას როგორ გაუძლო შენმა ხელმა რომ ეს დანა გეჭირა ხელში, ვითაც შენი შვილის მოკლა საპირებდიო. როცაო შენმა შულა შემოქხედაო, თავის ესეთი კითხვა დაგისვა რომ მამაო, ახლა ვდივართო, აგერ შესაც არის დანაც გეჭირა ყველაფერიო, ცეცხლი ერთ ხელში ცეცხლი ეჭირა, მეორე ხელში დანა ეჭირა. ერთი დანა ერთ ხელში მოეკლა საკუთარი შვილი და ცეცხლი დაც მეორე და დაეწყო საკუთარი შვილი. წარმოიდგინე. როგორ არ დაგის ეს ხელი, როგორ ატარებ ეს დანა და ეს ცეცხლი, როგორ ატარებ ამ ხელითო. როცა კითხავ შენმა შულა რომ აი შულო მამაო სად არისო სამსუბო თვალი შემოხედაო როგორ აი როგორ ხარ როგორ არ პასუხის გაცემდეს გული როგორ არ დაგისხდაო როგორ არ დასწა შეგული რომ მას უპასუხო ღმერთი მოძებნისო თავშკოლსო და მერტი შემოწიროს და წარმოიდგინეთ თორე ხა თქვენ ახლა ადამიანის ზონები წარმოიდგინეთ აი ამ ხელა დაჯერება და ამ ხელა საწმდოება ხონდა აბრაამს რომ ეს სიბერი შული რომელსაც უნდა წმეთქვა რომ აქედა გაგამბრავი შეეთენ ისრაელი გამრავლდება აქედა თელი მოძმაკი და აქედა გაკაცდება მხსნელი კაცობრიობისა იესო ქრისტე ეს ახლობა სულაფერ მიცემულა და ამ შულის მოკლა საპირება წარმოიდგინე და ახალთო და მართლაც ესე იყო ბოლო წამამდე იყო დააბა და რომ მოიქნია უკვე დანა დასაკმაოდ უცოდ მაშინ უკვე ღმერთის ღმერთო უკვე დაუჩერა ხელი ან გოზმა დაუჩერა ხელი და აღარ დააყვანო ბოლო წამამდე მიყა და გამოიცადა მის საწმუნოება რატო საუბრობთ ახლა ამაზე? დაგეგმეთ, აი მე რატო დიდი მედი ამ საწმუნებებსაც თქვენ სამ პარაკისს უვიხითო? ყველაზე დიდი მედი და ის სამს რომ აი ქვეყანაში ეს პრობლემა მოგვარდება და უნდა მოვაგვაროთ აუცილებლად აი დღეს ნელ-ნელა ხალხი ემატება და ემატება რომ დავიწყოთ ეს პარაკისებს გადახდა და ამიტომ გვახსოვს ხო 3-4 ადამიანი მინდა კი დღეს უკვე უფრო მეტი ვარ მე ხო წინა კვირას ყურაპები იყო დღეს ამ პარასკევს კიდევ უფრო მეტი ადამიანი მოვიდა შემდეგ პარასკევს კიდევ უფრო მეტი მოვიდა ნელ ამ ლოცვას სასწაული ძალა თუ ოდესი ძალა აქვს და ის მაგით რომ ამ პრობლემას ფისმალით ჩვენ ქვეყანაში რაღაცა ნელა პრობლემა არ მოგვარდება ცოტა ყოველთვის იქნება სანამ კაცობრიობა იარსებს ყველა ცოდვა იარსებს ადამიანთან ერთად არც ისეთი ცოდვა დედამიწიდან არ აღმოიფხვრება და გამორიცხული ეს მაგრამ იმას მაინც შევეცდებით რაც მიზნად აქვს ჩვენ ყველა დასახული ნუ რაღაცა ერთ აი ის მაინც შევამციროთ ეს ამ სენსთან დაკავშირებით რაღაცა რაღაცა რაც ჩვენ ადამიანს შეგვიძლია კანონის დონეზე რაღაცა მიღება შეგვიძლია რაღაცა კანონის რომ ამ კანონის დონეზე მაინც რაღაცა მოაგვარო და ამ კანონის მიღებას ერთად ისევ კი შემოიჭერა. ისევ ის მინდა გამჩია, თორე ადამიანებს ეს ყველაფერი იმხელა თანხებზეა ლაპარაკი და იმხელა ძალას ამიწევს, მარტო თანხაც ხო არა, ეშმაკის მანქანება, ეშმაკი, რომელიც ადამიანების სულებს იტაცებს, სულ თანხაც არ არსებობს, რა, სულ მათ ფინანსური მოგებაც არ ქონდეს. ეშმაკი წარმოიდგინე ამ სანქციით, ვითაც ადამიანები გამაზარდული თამაშები, ნარკომანი, კლუბები, ადამიანის სულებს თავისთან ჯოჯოხეთში მიყავს და ამით ამწარებს.
ახლა ის შენ დაგითხოს, ის შენ გაპატიოს, ახლა როდ გამოუცხადებ ბრძოლას და შენ ამ ადამიანების სულების გამოსწორებას და გამოჯანსაღებას თუ დააპირე და გადარჩენას დააპირე, არ გაპატიოს შეშმაკი ამას. ამის გამო გაგანადგურეს და მოხსნეს, მაგრამ თვისი ძალი და თვისი მერი ამას ადამიანს ყოველთვის შეძლო ყოველთვის მოახერხებს. ჩვენ უნდა მოგზავნა მოსული ყოდა ესაუბრა დღეს, მაგრამ დაუდგინდათ იმაში, დაუდგინდათ ერთ ადამიანს კორონავირუსი და ბატონო მზარი შეხებაში იყო მას და ამიტომ მოერიდა რომ ჯერ ტესტის პასუხი არ აქვს და ამიტომ ვერ მოვიდა ამ პარასკევს ვერ ჩავტარო ლექცია, ამიტომ ჩვენ უნდა გვესაუბრა თანა დამოკიდებულებასთან, ანუ ეს გამშოვა თანა დამოკიდებულება ერთია რომ ადამიანი არის დამოკიდებული ამ სენს და თვითონ იცის რა არის ეს სენი და მეორე თანა დამოკიდებული როგორ უნდა იყო და რა უნდა გააკეთო ადამიანი როცა იცი რომ აი შენ ყავს ადამიანი რომელიც ამ საშინელი სენითა დაავადებული შენ მას როგორ უნდა მოექცე როგორი ურთიერთობა ჰქონდეს ამ ადამიანთან როგორ უნდა ურთიერთობა ამ ადამიანთან ნუგზარი წინა კვირას პარასკევს როცა ისაუბრა ერთ-ერთ მნიშვნელოვან დეტალზე გამოყოლა ყურადღება ეს იყო ესეთი რამ გადასაქმები მომიწია საუბარი ეს არის უანგარო სიყვარული აი არაფერს ვარდება ესე რომ გიყვარს ესე რომ აი შენ შულს ძმას დას მეგობართან როგორც უანგარო სიყვარული და ამ სიყვარულს შენ არაფერს არ უდებდი შენ მოდამას აკეთებ და მოჩი იმის იქით არაფერს არ უდებდი როცა ამ სიყვარულს ადამიანი ამ სიყვარულს ადამიანი ისწავლის ეს ძალიან რთული და ძალიან ძნელი სასწავლო იმიტომ რომ ყოველ ადამიანს ეგოისტია და ყოველ რაღაცას მიჭება გინდა მსხვერებაში ყოველასაც სულ მიჭება გინდა და ბავშ პატარა ბავშ დააკვირდეთ ხო როგორია პატარა ბავშვი ყოველფერს ხელს კუმავს და ყოველფერს თავის ხემიებს ახლა რომ დავალო რამე ყველაფერს კიდევს ხო და საკუთარ პირში იდებს სინჯავს და თოთო ბავშვი თქვი ესეთი აი პირში იდე ან თავისად უნდა აღიქვას ყველაფერი მისი სამყაროა მისისა და აი ამაში თავის უნდა ყველაფერი მიზიდოს ადამიანი ეს ეგოისტურა და ქრისტიანობა ადამიანს ასწავლს უბრალოდ აი ყველაფერი ნე ვამ ხელის გაშას აი ნე უნდა გაშალო ეს ხელი ყველასთვის უნდა გაშალო ხელი რომ ყველასთვის გამგები და გამცემი იყო და ამას ადამიანი უნდა ასწავლოს და ურთიერთობაში შესაძაც აი თანა დამოკიდებული ხარ ადამიანი ამ ცოდვასთან იმასთან საბუშები ხოლმე შეგვიძლია შეცდომას ახლობლები ნათესავი მეგობრები ეს რამე შეგვიძლია ხოლმე მეც პირადად აი თანა დამოკიდებული ვიყავ ერთ ადამიანთან და სულ შევდი ხოლმე შეცდომას სანამ არ ამიხსნა სანამ ეს ლექცია არ მოვისმინე სანამ ვერ ვწდებოდი ამას მეგონა რომ უნდა მეჩხუბა მეგონა უნდა მეხვირა მეგონა თუ უნდა გაუბრაზებულიყავი მაგრამ არც ესე არ შეიძლება რომ არ გაუბრაზდე ზოგჯერ უნდა გაუბრაზდე კიდევაც ზოგჯერ უნდა მოიფერე კიდევაც ზოგჯერ თბილადაც უნდა დაელაპარაკო მაგრამ უნდა ეცოდე რა დროს რა უნდა გააკეთო რა დროს უნდა გააკეთო ზოგჯერ რაღაცა ყველაფერი უნდა შეუწყდო და ნულის დონეზე დააყენო ზოგჯერ უნდა მოარიდო იმიტომ რომ სხვა ადამიანი ვერ ფიზდება მაგრამ ყველაფერი ჩნდება სწავლა ამ ყველაფერი ჩნდება სწორი მიდგომა და სწორად ანალიზის გაკეთება ჩნდება მაგრამ ვერ გააკეთე მე პირველი უმთავრესი რაც არის რომ ადამიანს არ უნდა დააკარგინო იმედი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია აი ყველა ადამიანს უნდა შემასთან ურთიერთო მას იმედი უნდა ჩაუსახო იმედის აი იმედის თუ ჩაუსახე ყველაში ადამიანს წავიდე ადამიანი ხა თამაშობს თვითონაც იცის რომ როგორ მძიმე მდგომარეობაში ხა წავიდე ხა ადამიანი რომელსაც ხა წარმოგიდგენ წავგო ფული დაედო ვარ მეგობართან აღარ მიესვებდა რომ ყველა მეგობრის გან შესკავს აღებული ყველა მეგობარს უკვე ფული გამოართვა ოჯახს უკვე ვეღარეულება ამას იმიტომ რომ ოჯახშიც უკვე მძიმე მდგომარეობა აქვს სამსახურში ვერ იყოს რომ გამოვარდება სამსახურიდან არავის არ ჩნდება მოთამაში და ვერ იმუშავებს და ვერაფერს ვერ გააკეთებს ვერავისთან ვეღარ მიდის არც ასასრული არ აქვს და ადამიანს არ შეიძლება ერთი რამე რომ უიმედო და რა უნდა ღმერთი არის ესე კარგად არის სამ ღმერთსაც რა დარჩა ერთადერთი რამე რომ გადახდები მდინარეში ჩამოვიჩო თავს დავრო ტაბლეტებს და დავამყარე ხომ ცხოვრებას სხვა გამოსავალი და სხვა გზას არ შეგა სხვა გზა არ შეგა ამადამიანს აი წარმოგიდგენ სანამდე ამის უნდა ხარ როგორ დაეხმარო ამადამიანს ავიღოთ ესე ფაქტი რომ მოდი დავეხმარეთ ამადამიანს ერთხელ ჩვენ და გადავუხადეთ ეს ვარ უამრავი შემთხვევა გეგმიცი ამ ჩემს გადაახადე ვარ მეორე კლასში კიდევ ვითამაშე და უჯრედი წააყო. აი ხომ მივიდა იქამდე, აი მივიდა უცხოლამდე და მივიდა იქამდე რომ სულ წააყო ყველაფერი, გაკარგა ყველაფერი, არავის იმედი აღარ ქონდა, გამოსავალი არ ქონდა და რაღაცა გამოსავალი ნახეს, აი ეს ხიმის პროექტის წერემ ახლობლებმა გაისტუმრეს ეს ვარ. გაისტუმრეს ვარ და კიდე მეუჯერე თამაშე კიდე უფრო მეტი წააყო მე წარმოვიდგინე. და უფრო ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდა. და უკვე საერთოდ გამოსავალი აი წარმოგიდგენ აი როგორ შეხებამდე მიდიან ადამიანები ერთ-ერთ ადამიანს ვეულებოდი, ერთ-ერთ ჩემბრეული იყო და ამიჭმა წააგო 40000 ლარი წააგო ამ ეზაკუთ თამაშებში და ამ ოჯახს ხოვერო არაფერი არ გადაუხადოთ, ესაც არ გადაუხადოთ, არაფერი, იმიტომ რომ ჯობია ახლა ეს თამაშის თავის შაბარება იყოს და
ჯობია ცემონ იმას მა ჯობია რომ აგებინო პასუხობდა რომ ახლა რა გადაუხდი მე იცოდი ბინის გაყიდოთ სა ბინის გაყიდონდე მიხვალ და აუცილებლად ბინის გაყიდო ჯობია პირველივე იმასე არ მიცემ ამას ამის გასახანი და შეიჭებს უბრალოდ რომ ის იქამდე მაინც მივა აუცილებლად უნდა მდგომარეობდე რომ მე აღარაფერი არც ახლა კი გადაიხდი ახს მე სესკსაც აღარ მოხსენე მე ბინას გასაყიდი გეკნება მე ამის გარშე დარჩები და ყველა აი ყველაფერი არის ეს ორი ბინა გაყიდეს და დღეს ბინის გარშე ცხოვრობ და ის მაიმან მაინც შეაბარებულოს თავად და მე მაინც ეს და მაინც ახალი გავხშდა და ამათ ორი ბინა დაკარეს ამ ყოფილზე აი თავიდან რომ შეიძლება ეს დავაპარაკებოდნენ რა რაღაცა შეცოცხლა მიდგომ არა რაღაცა სტაზური მიუყვათ რაღაც უშუალოდ ანუ უნდა საშველი უნდა არსებობს ამ ადამიანებს უნდა მოვიდნენ ეკლესიაში უნდა დავაპარაკონ არიან ფიცარები ზურა არის ბიჭები არის ვინც უკვე თვითონ გაიარეს საკუთარ ყავზე გამოცადეს ეს საკუთარ თავზე გაიარეს ეს ყველაფერი და მათ ეს ყველაფერი ძალიან კარგად იციან ამიტომ ჩვენ ყველას ერთად შეკრება გვჭირდება. აი ამ ადამიანებს ახლა მოგვისმენს ჩვენ ბევრი ადამიანები გვერეკავს ამას რომ ისმენ. ძალიან ბევრი ადამიანები ყავს ბათუმიდან გვერეკავენ, ქუთაისიდან გვერეკავენ, რავი, ინგლისის თერჯიმიდან დაგვერეკეს, თელავიდან დაგვერეკეს ამ მდგომარეობით. შოულები გვერეკავენ, მესაუბრები რომ აი რამე მიშველი, რამე მირჩიე, რაღაცა გავაკეთო და ეს ყველაფერი აი მე სულ რამდენი ხანი ზამთრა. წინა კვირის გადაგება, რამდენი ხანი მოს გადაგება. ეს წინა კვირა სული გადაგება, როგორც პოლიტიკურ თემას შევეხე. ინტერესი აჭდა ჩემი ხაზაგებით. აჭრობ და ეგრევე და ყველგან ჩემი ხაზაგება დევს ინტერნეტში. როგორც კი პოლიტიკურ თემაში ვიყავ. რამდენი ხანი ამას ხაზაგებ და მიგოვიც რომ ყველა ის სამ ჩემ ხაზაგებას. ყველა ის სამ ხაზაგებას. ეს ხაზაგებები ესე არ დაუდიეთ. არ დაუდიეთ. რამდენი ხანი ამაგებს ხო? პირადად ჩავდეს ეს ადამიანს არ შემიძლია ხაზაგება არც SMS-ა და არც იმაში. ეგრევე როგორც კი რამე ცოტა ეს თემა მიკუთოჩი გამოჩეს ხაზაგები და ამში ყველაფერი დადეს. ყველაფერს ისმენ, მაგრამ არ დაინტერესებს. არ დაინტერესებს რაც მეხოთ იმას ჭირდა იმას აკეთებ ერთი რომ თქვენ ხალხი არ მიყვარ პირდაპირ ამას გეორო და არ მიყვარ ხალხო მოგადგები მოვა ჩვენ თვითონ თქვენთან მერეჩი მოვა ჯერ არ მინდა რაღაც ერთეულს არ განს გადაიფაროს ეს თემა ესე თემა და მომემზადები ჩვენ ამ თემებს უცა ჩვენ ამის პრეს კონფერენციას მოვაწყოთ ყველა ტელევიზიას მოგიწოთ მოგიწოთ ყველა ჩავხვდეთ ჩვენ პირდაპირ ერთებს მოგიწოთ ყველა იქმერო რომ მოხვართ და ნიშნავს რომ მე ეკითხავთ ამას რატო არ დააკეთეთ ამაზე გადაცემები რატო არ აკეთეთ იმიტომ რომ თქვენ ამის ფინანსები მე ზურას დავავალე და ზუსტად დავიანგარიშე ამ რეკლამებში გასაკუთრებით ამ შეკრებებში რამდენ ფულს იღებთ თქვენ რამდენს იღებთ ამაში და რატო არ გაინტერესებთ თქვენ იმიტომ რომ თქვენი მიზანი ესე და თქვენ ხალხი არ გაინტერესებთ თქვენ ერი და ხალხი რომ გაინტერესებს ამაზე განგასატეხავთ განგასატეხავთ აცრაზეგავთ განგაშატეხილი რავი კორონავირუსზე თვით ადამიანს ამდენი ვირუსდება რამდენი კვდება ამაზე მეტად კვდებიან ადამიანები უფრო იხოცებიან ადამიანები წარმოიდგინეთ ახლა ქუჩაში რომ დადიოდეს კილე ანუ დადიოდეს ქუჩაში თქვენ წარმოიდგინეთ ქუჩაში რომ დადიოდეს ახლა სერიული მკვლელი რომ დადიოდეს ხალხს რომ კლავდეს ხო ყველანი ჩაერთვებით ამაში რომ იქ შენი შული არ მოყავს ეს შენ შულსაც მოყავს სერიული ან სერიული მკვლელი არის ის ვინ ვის გამოარჩევს ყველას მოყავს ის შეშულს მოკლავს აუცილებლად სადაც დაფტობა და მოკლავს შეშულს ძმიშულს მოგიკლავს მამას მოგიკლავს დედას მოგიკლავს ძმას მოგიკლავს ხო ყველანი დავირაზმებით ამ სერულს ხო მოძებით რომ ხალხი არ დახოცოს ხო მოძებით ამ სერულს ესეთივე სერული მკვლელები არიან ვინც ნარკოტიკებს ყიდია და ვინც ამ ნარკოტიკებს არცელს და სახელმწიფო ზუსტად იცის ნარკოტიკები სად იყიდება ხო დააკავოს ახლა 10 რეზულტატი დააკავოს მოვისმინეთ ხო რაღაცა 10 კი არა ყველას ყველა იცით ვის არ დაリ და ვინ როგორ არის ვინ სად რას ყიდის და როგორ ყიდის ყველა იცით ვერავერ გავაპარე ზუსტად იცით ვის ეს საზაკვირი თამაშია ზუსტად იცით ვინ არის ეს აი ეს ვისაც ესენი ეკუთვნის ეს პოზიცია არიან ჩვეულებრივ სერიული მკვლელები რომლებიც ყოველთი ადამიანებს კლავენ ვისაც ეს საზაკვირი თამაშები ბიზნესები გეკუთვნის ჩვეულებრივ მკვლელები ხართ მკვლელები ხართ რომლებიც ადამიანებს ყოველდღე კლავთ აი ვიღაცა რომ დადიოდა კლავდეს 20 წლის ბიჭი 15 წლის ბიჭი 21 წლის ბიჭი 40 45 46 კალას კაც ყველას აი ესეთივე მკვლელები ხართ თქვენ ვინც ამ ბიზნესში ხართ ისევე მინდა გითხრათ და ძალიან ცუდი ამას ვეგეუბნები თორე ეს ადამიანები ძალიან მეწოდები თორე მათ ოჯახები ყავს რაში ვინც მათთან მუშაობ თუნდაც შეიძლება დარაჯად რომ მუშაობ იქ და დარაჯის ხელფას გიხდიან კარებში გახარ და დარაჯადროდ გახარ შენ სანამონაწილე ხარ თორე შენ ფულს გიხდიან აი აქედან გიხდიან შენ ფულს აი შეიძლება იქ რომ მუშაობ და შეიძლება შეიძლება არც არაფერს არ აკეთებ არც არაფერს უბრალოდ აი ვიღაცა ერთი ადამიანი ყოჩი მამო რა ვქნა აი უბრალოდ იმას მარტო აყრიალე ამას ვერთვამით ყაზინაში ყველი ხარ შენც იმიტომ რომ შენ ფულს ხა ფულს არ გიხდიან შენ გიხდიან იცი ის ფულს გიხდიან ვიღაცა რომ თავი ჩამოიქვი ვიღაცა რომ თავი მოიკლა და არავინ რომ სამუშაოდ რო იქ აღარ მოვა არავინ მათთან არ უმუშავე და ჯობია დარჩემში ეს ფულის სახში მეტა როცა ყველანი ამას გავაკეთებ მათ არაფერი აღარ ექნება
როცა მე გადავწყვიტე რომ შენთან აღარ მოვდა აღარ ვითამაშობ, ისინი ჩვენი დიდდებია. ისინი აქედან შეოდოთ, თუ და ჩვენ ყველანი შეწყვეტავთ. მათ სხვა გზა აღარ ექნება და დამთავრდება და აღარც არაფერი დაუჭირა. კანონის მიღებაც აღარ დაუჭირდება. მაგრამ ამისთვის ჩვენი ქვეყანა უნდა აიღოს, მაგრამ აკვნა ყველა როი გოისტები ვართ. ყველასო ჩვენ რაღაცა გვაინტერესებს ერთი ადამიანი ყოსვამ რა ვქნა, ამო 2000 ლარს მაძლევს ხელფა საბიშო 2000 ლარიანი სამსახური. საბიშო. ამიტომ და ვის პუსიღებ მე აბა დაფიქრდი კარგად. რა პუსიღებ და რა ვიცი ჩამო ვიცი რომ ული გეტკინება თუ რაღაც ძალიან გორგებელი გაბრაზდებით ამაზე რომ დღეს ამაზე გელაპარაკებით. მაგრამ უნდა დაფიქრდეთ ამაზე. ყველა ადამიანი ფიქრობს ვინ სად როგორ რასაკეთებ და რა ფული შეგაქვს სახლში უნდა იცოდე. იცოდე ვისთან მუშაობ, რასთან მუშაობ. წარმოიდგინე უცოდ იგივე რომ ახლა კილერი, აი კილერო იყოს ადამიანი და კილერი მე თავის სამყოლობაში უსულ გიხდეს მე შე. აი მის კილერის დამლაგებელი როი ხა კილოს როი იცოდე რომ კილერი როას. და ის მე კაც რო კლავს, მე ვიქნა ფუსიკო და შემერები და თუნდაც დამლაგებაში დაბალაგებას უწევს. არა ხო, და იმას მე რეკლამას უწევს. კილერი როი უოჭეროს რომ კილერი, აი დადის და ხალხს ხოცავს. და იცი რომ იმაში ვერაფერს ფუსუხტია ხალხის დახოცვაში და შენ ის ფუსგიხდის. ხო არ მიხვალ. მისი ოჯახი ძიძა ხო არ იქნება. ხო არ დაულაგებ. მისი შემა ხო არ დაუკეთებ ამას. იფუს ხო არ აიღე. არ მოკიდებ ამ ფუსხელს. მაგრამ სამწუხაროდ ესა რომ თელ ერთად საქართველოს ყველაფერი არის. ერთმა დაგლოს ყველანი ერთმა გადახავა და ის მაგის წალობა არ უნდა ყოდა მეტი შეგეცე ზურა. ძალიან მიხარია მე ჩვენ როდა დიხარ და გამოხარეს მე. რა მიხარია რომ თანა დამოკიდებულობაზე იყოდე ვოსიფას რო ვიც კულტურას ასე შეიძლება აა ადამიანის ისო აა მული ასე შევადარებდი ასე შევადარებდი თანადამოკიდებულებას ადამიანებს გვაქვს ორი ხელი ეს ორი ხელი ჩვენ გვეხმარება პოლიტურად რაღაც საქმის ეფექტებში თუ რაღაც სარგებელი მოაქვს ჩვენ ხელს როდესაც ერთი ხელი დაუზიანდება ადამიანს ну შედარებით უფრო არაეფექტურია თქვა და რაღაცა საერთოდ ასახვისაც აკეთებ და უფრო შედეგი ნაკლები მაქვს. მაგრამ განმართალი იქნება თქვა და სწორი იქნება მიდგომა რომ ეს ერთი ხელი რომელიც ჯამთელია მეორე ხელს არ დაეხმაროს ან მალამო არ წავუსვას ან თუნდაც რაღაც საქმის გაკეთებაში მიატოვოს და მხოლოდ ერთი ხელი დაგეხმაროს. ასე შევადარებდი რომ ოჯახში ნებისმიერი შემოსული პრობლემა არის საერთო პრობლემა ეს მინდა რომ ჩემი საფით იმ ადამიანებს, იმიტომ ერთ დროს არ ჩემო მშობლებმა იცოდნენ, არ ჩემო მეუღლემ იცოდა, არ ჩემო მეგობრებმა იცოდნენ, როგორი დამოკიდებულება უნდა ქონოდა ჩემნაირ ადამიანებთან და დღეს უამრავი ადამიანი გვისმის, ალბათ ის ადამიანები, რომლებიც დღეს აზარტული თამაშების საფანგში არიან და მათმა ოჯახის წევრებმა კიდევ არ იცინ, როგორ უნდა იურთიერთობონ ამ ადამიანებთან. აი ესე ამ შედარებით ზუსტად რომ როდესაც ვთქვათ ჩვენ გვტკივა სიტყვაზე კუჭი ჩვენ ხო არ ვუბრუნდებით ერთმანეთს და არ ვეუბნებით რომ რატო აქვს რატომ წარეჭამი თქო ეს თავარია რომ ეს პრობლემა მოვაგვაროთ ხო თორე გასაგებია რომ შეიძლება იქამდეც მივიდეთ რომ გავშალოთ ეს ყველაფერი რატო თქვა ის ხილგოსტანი მიყიდეთ სადაც თქვა არ ორგანული იყიდებოდა და ასე შემდეგ ხო განშორ შეგვიძლია წავიდეთ მაგრამ რეალურად საერთო პრობლემას მარტო ადამიანი ვერასდროს ვერ აჯობებს ზუსტად აი ნებისმიერი რამე შეგვიძლია შევადაროთ აკაც იმიტომ ვიკრიბებით ერთად იმიტომ რომ ერთობაშია ჩვენი ძალა და ადამიანებს გვაქვს ის უნარი რომ როდესაც ერთად შევიკრიბებით შეგვიძლია მიმსჯეროთ ერთმანეთს დავეხმაროთ ჩვენი ენერგიით იქნება თუ ჩვენი სიტყვა ასევე ორი სიტყვით ვიტყოდი რომ ვინც დღეს ვიყურებს და არ იცის როგორ უნდა დააქციოს აზარტულ თამაშებს თავი და რეალურად არ იცის გზა როგორ უნდა გამოვიდეს აქედან ყველას ხო რომ მოგზამნენ ეკლესიაში გაგვიცნონ შეუძლია ჩვენს ორგანიზაციაში მოვიდნენ ჩვენ ვიცით გზა როგორ უნდა დავეხმაროთ ამ ადამიანებს და როგორ უნდა დავახცევინოთ თავი აზატული თამაშების ხარჯზე ჩვენ ამ ყველაფერს როგორც თქვენ მამაო ასევე ჩვენ უსასყიდლოდ ყველას დავეხმარებით და გვერდში დავუდგებით რომ მათ შორის შობლებს შეუძლია მოვიდნენ მეუღლეებს რჩევები ჩვენგან და დახმარების ხელი ხო ყოველთვის გაწვილი იქნება გაიხარეს ზურა დიდი მადლობა და გაიხარეს თქვენ ყველაფერს გაგზავნეთ დაგასალოთ მოხდა და ღვთის წალობა მადლიდა სიკეთით არ უკრებოდეთ და შეგვეწოს მათ და მე მჯერა რაღაცა შინაგან მაგრამ ჯერა ამას ეს დავ წამისვი წლებია მზადებოდი ამ რომელს ყველაფერი დამწვა ეს ყველაფერი მე ყოველდღე ხადაგებდი ამასაც ძველი გახდი მთიდან ამ პრობლემას შევეჩეხე და სამამდელიც გავხდებოდი მამამდეც შეხედი ამ პრობლემას ლობაში მე კიდე უფრო ახლა დადგა ჩემს ეს პრობლემა და უბრალოდ მზადებოდი ამ დროს რომ რაღაცა, აი, რაღაცა უნდა გაკეთო ეს შეფე და უკვე მოუკვე აი, აქ რაღაცა გადაივისება, ჩიქა ესე გადაივისო, ჩემი გული, ჩემი გონება, ჩემი ფიქრი და მე აქ გაჩერება სადავაგებ. სამ კანონის ზონაზე სახელმწიფოს ამას არ მივაღებინებს, სამ კანონის ზონაზე არ აიძალებ ყოველანი თამაშები, სანამ აქამდე არ მივალ, მე არ გავჩერებ.
ერთი პროცენტი არ გავჩერდები გამორიცხულია, რომ ამ თემაზე გავჩერდეთ, მე ვიმეთ შემშულს, ამათ ამე სერვერ კოდს ქუჩაში არ ვატარებ. და ხალხს არ ვახოცილებ. და ამ ყველაფერს გავაკეთებ და ყველაფერს შევეცდები თქვენი დახმარებით. მარტო ამას ვერ გავაკეთებ ვერა და ყველა ერთმანეთს გვერდით უნდა ამოვხდეთ ამ ყველაფერში. რათა აგუსტა დაგახარო.